აგრძელებთ შუადღეს. ივნისი აკნეს შესახებ ცნობადობის ამაღლების თვეა. აკნე კანის ყველაზე გავრცელებული დაავადებაა, თუმცა ხშირად მისი სიმპტომები სხვადასხვა სახით ვლინდება და დამოკიდებულია დაავადების სიმწვავესა და გართულებაზე. როგორ განვასხვაოთ აკნე და როზაცია ერთმანეთისგან და როგორ უნდა ვუმკურნალოთ მათ? ამას ჩვენი სტუმარი ნინო კურკუმული გვეტყვის სახლა. გამარჯობა და მადლობა რომ გვესტუმრეთ. გამარჯობა. როგორ განვასხვაოთ აკნე და როზაცია ერთმანეთისგან? ასევე აკნე ხშირად ერევათ ალერგიის სიმპტომებს. კი, ეს საკმაოდ ხშირია, საკვებთან დაკავშირებული მით უმეტეს. დიახ. აკნე და აკნე როზაცია, ანუ ვარდისფერი ფერი მჭამელა, ორივე ქრონიკული დაავადებაა, გენეტიკური საფუძველი აქვს და მისი განსხვავება ძირითადად ხდება კლინიკურად. რა თქმა უნდა, რიგი ანალიზები არსებობს, დერმოსკოპია, თუ გამწვავებულია ბიოპსიაც, მაგრამ კლინიკურად ხდება ამ დიაგნოზის დასმა. ალერგიისაგან განსხვავებით, რომელიც შეიძლება ჩვილასაკში დაიწყოს, სწორ 30 წლის შემდეგ აკნე როზაცია და ქალებშია ძირითადად, მამაკაცებშიც, მაგრამ უფრო ხშირია ქალებში. აკნე, რაც შეეხება ჩვეულებრივი ფერი მჭამელა, რომელიც კომედონებით, პუსტულებით მოდის, ეს გარდატეხის ასაკში იწყება. ზოგჯერ შერეულადაც არის პაციენტებში აკნე და აკნე როზაცია. ასეთმა პაციენტებმა უნდა იცოდნენ, რომ მთელი ცხოვრება მოუარონ კანს სწორად და შერჩეული იქნეს სწორად პროდუქცია. სიცილის საწინააღმდეგო და აკნეს საწინააღმდეგო. ანუ აკნე როზაციას აქვს სხვადასხვა ტიპები. სიცილით იწყება სახეზე, შუბლი, ცხვირტუჩი და გამოიხატება წრის შეგრძნება. თავდაპირველად, როდესაც მსუბუქი ფორმაა და კაპილარული ქსელი ასეთ პაციენტებს აქვთ კანზე ზედაპირულად. წვა და სიცილე. ცხოვრების წესიც უნდა შეცვალონ, მზეს მოერიდონ, მზის დამცავი აუცილებლად. ძირითადად, ნუ იშვიათად გულკერძა შეიძლება იყოს. აკნეს ახასიათებს პუსტულოზური გამონაყარი, ჩირქოვანი, ანთებადი. ამიტომ მკურნალობა მთელი ცხოვრება, ანუ რემისიაში გადავიყვანოთ ეს დაავადება, მზეს უნდა მოერიდონ, ასევე საკვებიც მოქმედებს. არ იცოდეს მთელი ცხოვრების განმავლობაში ასეთი ტიპის. კი, უნდა შეეგუონ. კი ბატონო, არ ჩავარდნენ დეპრესიაში, თანაცხოვრება ისწავლონ სწორად კანკურნება, როგორც ასეთი თავიდან ბოლომდე არის. რემისიები აქვს. თავი. თუმცა მეც უნდა ვუყურო. თანაცხოვრება რა არის, როგორ გამოიხატება ამ ყველაფერთან, აი შემცირება შეძლების დაგვარად, გარკვეული პრეპარატების საშუალებით. გარკვეული პრეპარატების არა, ანუ საკვები კი არიწევს, მაგრამ ამწოვებს ცხარე, ცხელი დუში, ცხელი საკვები, მზე. აი ცხოვრების სტილი უნდა შეცვალონ. და რა თქმა უნდა, ექნებათ უფრო მსუბუქი ფორმა და არის უამრავი საშუალება. და მკურნალობა საჭირო მთელი ცხოვრება. რემისის ფაზებიც არის, ანუ ისვენებს ეს დაავადება, პაციენტები კარგად არიან, მაგრამ შეიძლება 70-80 წლამდე გაუგრძელდეს აკნე როზაცია და ამიტომ აუცილებელია სიცილის საწინააღმდეგო საცხები. მოვლის საშუალებების სწორად შერჩევა, როგორც ვთქვი, ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ სტუდიაში წარმოდგენილია ნორევას ბრენდის სწორად ასეთი დაავადებებისთვის განკუთვნილი პროდუქტი. მოდი საერთოდ თუ შეიძლება ჩამოგვთვალეთ ხო რა არის წარმოდგენილი და რისთვის არის. ესე იგი, ეს არის ნორევას დასაბანი სენსიდიანი, ანუ გრძნობიარე კანისთვის, იმიტომ რომ აკნე როზაცია ვისაც აქვს, ძალიან სენსიტიურია კანი. სიცხეზე, სიცივეზე კაპილარები ხომ ფართოვდება, ანუ კანი წითლდება. დახურში წავფლიანო თვაში. რა თქმა უნდა, აი დახურული გარემო, სიგარეტის კვამლი, სასმელი ამწავებს, ასევე, ნუ ჩვეულებრივ ადამიანს ალკოჰოლს დალევს და შეიძლება არაფერი, ასეთი ადამიანი გაწითლება და შეიძლება დიდხანს გაუგრძელდეს სიცილე და უკვე კომპლექსი აქვს შინაგანი. ამას ხშირად ალერგიას აბრალებენ ხოლმე და ამ დროს შეიძლება როზაცია იყოს. როზაცია იყოს, ალერგია შეიძლება იყოს ნების ამერიკანის უბანზე ქავილით მიმდინარეობს, ხო ეს წვა, ტკივილი და უფრო სახეზეა ძირითადად გამოხატული. ნუ იქ დიაგნოზის გავლება შეიძლება წითელ მგლურასთან ვიკვლევთ ასეთ პაციენტს, მაგრამ ძირითადად კლინიკა. და ნორევას აი ეს კონკრეტული დასაბანი საშუალება სახეზეც არის და სახეზეც და ტანზეც, ანუ ნაზი ტექსტურა აქვს, უსაპნო გელია, არ აშრობს კანს და ცხიმის რეგულაციას უწყობს ხელს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ზოგჯერ ცხიმიანია კანი, გამონაყარიც მოდის ქვათ როზაციას დროს, მაგრამ სიმშრალეს იწვევს ეს სიცილე და ტკივილის შეგრძნება აქვს. ამიტომ ცოტა ნაზი ტექსტურა გვინდა და დასაბანი. დასაბან საშუალებასთან ერთად კიდევ რომელი საშუალება უნდა იყოს? ასევე გვაქვს დამატენიანებელი სენსიდიან იარის, რომელიც როგორ ჩვენ გთხრით შედაიკავოთ კამერასაც რომ. აჰა. აი ეს.
რომელიც სუფთაკანზე დაიტანება, ნიაცინამიდ შეიცავს, გლიცინს, ჰიალურონს შეიცავს, ანუ თან ატენიანებს კანს და ცხიმის რეგულაციას უწყობს ხელს. სიცილის საწინააღმდეგო სამკურნალო საშუალება. არის ასევე ამ შემთხვევაში, აი ერთი გავაჟღეროთ ესეც, რომ პაციენტები იყენებენ ტონალურს ზოგადად. როზაციაზე და აკნეზე, რომ დაფარონ. სიცილე რომ დაფარონ. სიცილეც და გამონაყარიც. ეს არასწორია. ეს არის კომედოგენური ტონალურები და ახშობს ფორებს და ცხიმიანობა უფრო მეტად მოდის და უფრო გწოვებს. აი რო არ გაგდის ეს სიცით, ანუ გავა. ამისათვის საჭიროა ბიბი და სისიკრემები. არსებობს სამკურნალო, რომელიც ცხიმის რეგულაციას უწყობს ხელს, ანტიბაქტერიულია, ბაქტერიების პროლიფერაციას ამცირებს და სიცილეს ამშვიდებს და თან ბიბი კრემი არის და შეფერილი. ესეთი არის ნორევას სენსიბიენ. კი ბატონო, ე არის SPF-ით შეფერილი ბიბი კრემი. არის ღია ფერის, ასე ძალიან არამუქებს კანს. მაკორექტირებელი ეფექტი აქვს და სამკურნალო ეფექტი აქვს. ატენიანებს ზისგან იცავს ультраისფერის სხეულს. რო დავიბანთ ნორევას და საბანის საშუალებით, შემდგომ შეგვიძლია უკვე ეს როგორც დამატენიანებელი და როგორც მზისდამცავი და როგორც მაკორექტირებელი, როგორც საგანში შორეულ პერსპექტივაში რა შედეგს მოგცემს მაქსიმალურ დონეზე. ანუ ეს შეიძლება მიაცინამიც და გლუს და ხავერდოვანს ხდის კანს და სიცილის საწინააღმდეგო მკურნალობაშია ჩართული. ანუ ფაქტურად მკურნალობის ეფექტია, ხო? კი, ძალიან კარგი. აი, არის ჩანს. უბრალოდ არის სისი კრემი და ტონალური არ არის საჭირო ასეთ კანზე. იმ ეფექტს გვაძლევს, რასაც უნდა. შემდგომ შეიძლება რომ მაკიაჟიც გაიკეთო. რა თქმა უნდა, ხო? პირდაპირ კანის ფერზე დაჯდა. ოდნავი მბზინვარება აქვს, ძალიან ლამაზი იქნება ეს საქმე. ძალიან კარგია, კი. ჩვენი ერთი და როზაციას მქონე პაციენტს შეუძლია იყაროს დამატენიანებელი და საბანი და ეს სისი კრემი სენსიბილური. ანუ დამატენიანებელი ჭირდება და მეორე ესეც. დიახ. დამატენიანებელი რომ დაგვირეგულიროს ხომ ჭირდება კანს სიმშრალე აზოგან ცხიმიანობა ამას არ აკეთებს. ისეთი საშუალება არ არის. ეხა ამასო დამატენიანებელი კონდეს დამატებული ეგეთი არ. დამატენიანებელიც არ. ცალკე რა დამჭირდება? დღის ის და საღამოს უკვე მეორე დამატენიანებელი. კი, ანუ სამკურნალო ეფექტი აქვს. ჰიგიენის ნორმების დაცვა ამ დროს რამდენად მნიშვნელოვანია. აი თქვა შუა დღისას, როდესაც ქალაქში გვიწევს ქუჩაში სიარული გაოფლიანდით, სასურველია თუ არა სახლში მისვლისთანავე ჩამ მოვიბანოთ ისევ დავიტენიანოთ და არ დაველოდოთ თქვა ძილის წინ ჩასატარებელ პროცედურას. დიახ, რა თქმა უნდა, ხა შუა დღეს ხო ვერ დავიბანთ, გამოსული რო ვართ და მტვერია. კი ბატონო, სახლში როცა მიდიან ესეთი პაციენტები, რუტინაა ჩვეულებრივი დაბანა, დატენიანება, სიცილის საწინააღმდეგო და განსაკუთრებით ზაფხულში, ალბათ, როცა ზაფხულში აუცილებელია ზის დამცავი. ალბათ უნდა შეიცვალოს ზამთრისგან განსხვავებით. ორჯერ დაბანა უწევს. ორჯერ დაბანა ზაფხულში. ორჯერ ზამთარში ერთხელაც შეიცვალოს. და მზისგან დამცავი აუცილებლად. დასაბანი საშუალების მოხმარება დილითაც აუცილებელია? თუ არის კანი ცხიმიანი, უფრო დილითაც აუცილებელია. ეს უკვე დერმატოლოგი არჩევს ამას, როგორი კანის ტიპი აქვს. და ალბათ ჩვენაც როგორი აქვს ადამიანს, ხო, ეხლა ზოგიერთი დილით აუცილებელია. ძალიან შრება დილით, თბილი წყლით, საღამო სპეციალური. ნინო, კანზე, აი, წყლა წყლის ხარისხზეც ბევრი საუბრობს. აი, არ ვიცი, რამდენად თქვენ იცით ეს ამბავი თბილისში არსებული წყალი, რომელიც ეხლა ცეცია და არ გვაქვს, მაგრამ რომოვა. ეს მოვიწყალი წყალი სად არის, თორე კი. რომოვა რამდენად კარგი ხარისხის არის, როცა აი ვიბანთ ჩვენ აი ამ წყლით, იმიტომ რომ მე მაგალითად პრაღაში დამემართა, ხორებაში გამონაყარი არ მქონე, პრაღაში ჩავედი და იქ აურმა წყალმა მომცა ისეთი, არ ვიცი, ალერგია იყო თუ რა, ექიმთან მისვლა დამჭირდა და გამონაყარა. კი, კი, არის. აი თბილისის წყალი რამდენად კარგია კანისთვის? თბილისის წყალი კანისთვის არ არის პრობლემა. რომოვა დავიბანოთ. კი ბატონო. ისედაც ხო. სპეციალური დასაბანი. თქვით, არის მთაში ხისტი წყალი და ამ დროს არ ხვდება ხოლმე კანს, ზოგჯერ აშრობს, ქერცლავს, ზოგჯერ არის რომ გამონაყარი უფრო მწვავდება, მაგრამ თბილისში არ არის. ყოველ შემთხვევაში ეს პრობლემა არ გვაქვს, რომ წყალს. არა, რომოვა წყალი აუცილებელია. კი ბატონო, ძალიან გამაინტერესებელია მაგდაგენანოს მოისმარება. ზაფხულის კანის მოვლის რუტინა პრინციპში როგორც ხვდები არაფრით განსხვავდება დიდად ზამთრისგან, იმიტომ რომ მზისგან დავცავსაც ვიყენებთ ჩვეულებრივად და დამატენიანებელსაც. ხო არ არის რამე ისეთი, რასაც კონკრეტულად ზაფხულში ვრთავთ. თუ არის ჰიპერპიგმენტაცია, აუცილებელია მზისგან დამცავი, ანუ 3 საათში ერთხელ წაისვას პაციენტს. უფრო ხშირად. უფრო ხშირად. ეს არის მთავარი, როდესაც პრობლემურია კანი. და რაც შეეხება აკნეს. დიახ.
აკნეს შემთხვევაში, როდესაც მოდის პუსტულიოზური გამონაყარი, უნდა გავაშროთ და ცხიმის რეგულაცია უნდა გავაკეთოთ. ამისთვის არის ნორევას ხაზი, ეს არის ინოვაცია აკნეს მკურნალობაში, Global X-Pro, X-Foliaki, ესეთი კრემი არსებობს, რომელსაც აქვს ანტიბაქტერიული მოქმედება, აი ეს არის, კი ბატონო. ჩირქოვან გამონაყარზეც. Და პოსტაკნეს ლაქები. ანუ ჩვენ როდესაც დერმატოლოგები მკურნალობთ აკნეს, ხო, ხანგრძლივად მიმდინარე დაავადება, ლაქების ალაგება უფრო რთულია, ვიდრე გამონაყარის მეთოდი. ნაწიბურები რო არ დარჩეს? ლაქები, ანუ ეპიდერმისის მარტო გარეთა ქრქოვანაშრე კი არ ზიანდება გამონაყარის დროს, ქვეშ მდებარე ქსოვილები და ლაქების მკურნალობა გვიწევს 6-8 თვე. ამისათვის ძალიან კარგია ეს X-Foliaki Global X-Pro, რომ აშუშებს ლაქების გაუფერულებას უწყობს ხელს და უფრო საღამოთი არის მიზანშეწონილი. დიდი მადლობა ნინო საინტერესო საუბრისთვის.